გამოშვებას უცხოეთიდან მიღებული ინფორმაციით განვაგრძელთ, მითრომ შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატი ოფიციალურად გახდა. ფლორიდაში რესპუბლიკელების ყრილობაზე პრეზიდენტობის კანდიდატმა დელეგატებსა და მოსახლეობას სიტყვით მიმართა. მის პოლიტიკურ კარიერაში ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსვლა იყო. რესპუბლიკელების პრეზიდენტობის კანდიდატმა ბარაკ ობამას პრეზიდენტობის 4-წლიანი ვადის წარუმატებლობასა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. I accept your nomination for president of the United States. Am sitqvebit Mitt Romney Amerikis Sheertebuli Shtatebis saprezidento archevnebshi monatsileobas ofitsialurad dastankhnda. Mis kandidaturas manamde qvela shtatidan delegatebma ertkhmat dauchires mkhari. Respublikalebis prezidentobis kandidatma partiis qrilobaze sitqvit gamosvlisas kveqnis momavalze isaubra. If I'm elected president of these United States, Tu შეერთებული შტატების პრეზიდენტი გავხდები, მთელ ჩემს ენერგიას ამერიკის უკეთეს მომავალს მოვახმარ. ამას ჩვენი შვილები იმსახურებენ, ამაზეა დამოკიდებული ჩვენი ერი და ეს მსოფლიოში მშვიდობასა და თავისუფლებას ჭირდება. თქვენი დახმარებით კი მიზნის მიღწევა შესაძლებელია. მოდით ერთად დავიწყოთ მომავლის შენება ამ საღამოს. სამომავლო გეგმებზე საუბრისას Mitt Romney ამომრჩევლებს გამარჯვების შემთხვევაში 12 მილიონ ახალ სამუშაო ადგილს დაპირდა. პრეზიდენტობის კანდიდატს მეტოქის კრიტიკაც არ დავიწყებია. I wish President Obama had succeeded because I want America to succeed. President Obama's პოლიტიკა წარუმატებელი აღმოჩნდა, მისი დაპირებების შესრულების სანაცვლოდ მოსახლეობამ იმედ გაცრუება მიიღო. ეს აღარ უნდა დაუშვათ. ახლა არის მომენტი, როდესაც თქვენი დახმარებით ბევრი რამის გაკეთება შეგვიძლია. ყრილობის დასასრულ სცენაზე Clint Eastwood-ის გამოჩენა გალასაღამოს სიურპრიზი იყო. 92 წლის ოსკაროსანმა კინორეჟისორმა და მსახიობმა Mitt Romney-ს მხარდაჭერა საჯაროდ აღუთქვა და ბარაკ ობამას თეთრი სახლიდან წასვლის აუცილებლობაზე მიანიშნა. პოლიტიკოსები ჩვენს მიერ დაქირავებული მუშაკები არიან, ამიტომაც ისინი ყოველ 4 წელიწადში ჩვენთან ხმების სათხოვნელად მოდიან. როდესაც ვიღაცა თავის საქმეს ვერ ასრულებს, იგი უნდა გაუშვათ. ვინ დაიკავებს თეთრ სახლს მომდევნო 4 წლით, ეს ამერიკელმა ამომრჩეველმა 6 ნოემბერს უნდა გადაწყვიტოს. ბოლოს ჩატარებულ სოციოლოგიურ გამოკითხვებში Mitt Romney ბარაკ ობამას 2%-იანი სხვაობით უსწრებს. ბოსრიაიოტის ადვოკატი ყაზან შიმკვლელობის ადგილზე დატოვებულ მესიჯს ბინძურ პროვოკაცია დაფასებს. საქმე ეხება ქალაქის ცენტრში ერთ-ერთ საცხოვრებელ ბინაში 76 წლის პენსიონერისა და 38 წლის შვილის საზარდო მკვლელობას და კედელზე ბოსრიაიოტის წევრების გათავისუფლების მოწოდებით დატოვებულ სისხლიან წარწერას. მკვლელობაში სავარაუდოდ ერთი კვირის წინ მოხდა, თუმცა პოლიციამ გვამები გუშინ აღმოაჩინა. გამძიება მკვლელობის მოტივის ძირითად ვერსიას ვერსიად ყაჩაღობას განიხილავს. ჩემი აზრით, საქმე გვაქვს ბინძურ პროვოკაციასთან, რომელიც ფსიქიურად დაავადებულმა მანიაკმა მოაწყო. ამ ეჭვის საფუძველს მაძლევს ის გლობალური პროპაგანდა, რაც ფუსი რაიოტის წევრების წინააღმდეგ სახელმწიფო ტელეარხებმა და კონტროლირებადმა მასმედიის საშუალებებმა ააგორეს. ოსამა ბინ ლადენის მკვლელობის შესახებ სკანდალური წიგნის ავტორს პენტაგონის სამხედრო საიდუმლოს გამჟღავნებაში ადანაშაულებს. თავდაცვის უწყება მის წინააღმდეგ შესაძლოა საქმე აღძრას. წიგნის ავტორი ყოფილი ამერიკელი სპეცრაზმელია, რომელიც 2011 წლის მაისში მსოფლიოს ნომერ პირველი ტერორისტის განადგურების სპეცოპერაციაში მონაწილეობდა. როგორც უშუალო თვითმხილველი და მონაწილე წიგნში იგი ამ ოპერაციას დეტალურად აღწერს. არც ისე მარტივი დღე, ასე ქვია სკანდალურ წიგნს, რომლის გამოქვეყნება 11 სექტემბერსაა დაგეგმილი. ავტორი მარკო უენის ფსევდონიმს იყენებს. Inside was high value target. კაიროში სირიის ელჩი ბაშარ ჯაფარი საერთაშორისო საზოგადოებას ქვეყნის ჰუმანიტარულ კრიზისის შექმნაში ადანაშაულებს. ელჩის განცხადებით საერთაშორისო საზოგადოებას სირიის დესტაბილიზაციის დაფარული გეგმა აქვს. კაიროში გამართული შეხვედრის შემდეგ სირიელმა დიპლომატმა გაეროს უშროების საბჭო სირიის და საქმეების არევაში დასდო ბრალი. სირიის კრიზისთან დაკავშირებით გამართულ უშროების საბჭოზე ქმედი თინაბიჯების დაგეგმა კვლავ ვერ მოხერხდა. ბაშარ ჯაფარის აზრით საზღვარგარეთ ბანაკებში მცხოვრებ სირიელებს ტერორისტები ადამიანური იარაღად იყენებენ. ადამიანები, რომლებიც შეხვედრაზე სიტყვით გამოვიდნენ, ორიენტირებულები არიან მხოლოდ პოლიტიკურ განცხადებებზე და არა ჰუმანიტარულ მხარეზე. ბევრი მათგანი ჩვენს ქვეყანაში სისხლის ზღვასთან არის დაკავშირებული. თიახ, ჩვენ გვაქვს ჰუმანიტარული კრიზისი და ამას არც უარყოფთ. ეგრეთ წოდებული საერთაშორისო საზოგადოებისგან დახმარება და მხარდაჭერა გვჭირდება, თუ ასეთი არსებობს. მაგრამ ეს სირიის დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის შეურაცხყოფაში არ უნდა გამოიხატოს. თუმცა სურთ სირიელი ხალხის დახმარება, მაშინ სირიის შიდა საქმეებში ჩარევა უნდა შეწყვიტონ.
Perushi saprotesto akcija policiastan shetagebashi gadaizarda rom usats erti adamianis sitsotskhleebs khorpla kholo ateulobit mzimet dashavda demonstrantebi Francisco Carles aeroportis modernizatsias itkhoven. Saprotesto akcijis monatsileebis tavari motkhovna rom aeroportma saerteshorisho frenebi uzrnoqos da Houhas provintsiis natslod mezobel Orkotunas provintsiashi ashendes policiis snobit shetagebisas 43 adamiani matchoris 3 policiieli dashavda kholo 20 demonstranti dakavebulia. Hohashi președinte îmi copeboda. Urcet, tchovet rom gankar guleba noliotzi unda șesuldes. Președintele am sakit khtan dakavshirebit erti sitqva tsartva. Nebismier shemtkhovashi 24 saatiani mitingis shemdeg gankar gulebis shesruleba savaldebulo ikneba. Julian Assange იმედოვნებს, რომ ერთი წლის განმავლობაში შვედეთი მის წინააღმდეგ აღზრულ საქმეს შეწყვეტს. მანამდე კი ის ლონდონში ეკვადორის საელჩოში დარჩენას აპირებს, სადაც უკვე ორი თვეა თავსაფარებს. ვიკილიქსის დამფუძნებელმა რამდენიმე დღის წინ ეკვადორის ტელევიზიას ექსკლუზიური ინტერვიუს მისცა. Ჩემი აზრით პრობლემა დიპლომატიის გზით გადაიჭრება, ან მსოფლიოში ისეთი მოვლენა მოხდება, რისი წინასწარმეტყველებაც არ შეგვიძლია. Მაგალითად, ირანთან ომი არჩევნების შეერთებულ შტატებში, ან შესაძლოა შვედეთმა გამოძიების შემდეგ საქმე შეწყვიტოს, რაც ყველაზე რეალური სცენარია. ამას კი 6-12 თვე დასჭირდება. Aviacompania Lufthansa se echipează în Varsatia, în Gapitsu, am avut scoși și în asista Harge, Bishem, Sireba, s-a protestat în Gapitsu, și am o companie în prene, Bishot, s-a hutit procent de gauk, ma protesti, s-a mușa usada, s-a înțeles, în Maharge, Bishem, Sireba, s-a programat în Gamuizuia. Compania și Ashad, în drum, Gadas, va tileba, s-a cuvat, s-a magali pase, Bishta, s-a stebuli, economic, s-a dat double pase, în Gadam, Zide, Bishta, magali concurenții, s-a mumile, s-a șiri, uporom, și s-a companie, s-a echipează, s-a rebis, ormi s-a medzemetia, gartie, nebulim, har garantie, psihos, s-a șiri, uposada, compania și ori smola, pare că e bamim dinareus. Sardinis aluminis karkhnis tanepshomlebis saprotesto aktsiam Romshi gadainatsvla demonstrantebi khelisuflebas dakhmarebas tkhoven. Karkhanashi dasakmebuli asobit adamiani shesazloa umushevari darches. Finansuri krizisis gamo karkhana iqideba tu mqidveli ar gamochda mas dakhurva emukreba. Aktsia ekonomikis saministrosdan gaimarta sadats Sardinis regionis adgelobrivi khelisuflebis zarmomadgenlebis mtavrobis tseurobtan shekhvedra dagebili. Sardinis economikis gadasarchenat khelisuflebis charevas movitkhovt. Akhaurobas ar davtovebt sanam chveni regionis momavali ar gairkveba. Sardiniashi umushevrobis zghvarma uke 30%-s miaghtsia. Chven barbarossebi ar vart, ak mkholod imistvis movedit rom tavrobas chveni khma mivatsudinot da vutkhrat is rats khalks jer ar utkvams. Ksurs rom Italiis khelisuflebam tavisi movaleoba pasukhis mgeblobit sheasrulos da aluminis karkhana uquradghebot ar datovos. Ახალი 12-ზე განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ლოს-ანჯელესში 100 წლის მამაკაცმა მანქანით 11 ადამიანი გაიტანა. ავარია სკოლის ტერიტორიაზე მოხდა. ხანდაზმულმა მძღოლმა მანქანის ადგილიდან უკუსვლით დაძვისას მართვის კონტროლი დაკარგა და უგანმდგარ მშობლებისა და ბავშვების ჯგუფს დაეჯახა. ერთ-ერთი დაშავებული ბავშვის მდგომარეობა კრიტიკულია. Mississippi-სა და Louisiana-ს შტატებში 10,000-ობით ადამიანი ამ დრომდე დროებით თავში საფარში რჩება. მილიონამდე მოქალაქეს კი ელექტროენერგია არ მიეწოდება. ელექტროგადამცემი ხაზების დაზიანება ქარიშხალმა აიზეკმა გამოიწვია. ციკლონმა მექსიკის ყურის სანაპირო ზოლს გუშინ გადაუარა. კატრინა და 7 წლის შემდეგ ნიუ-ორლეანის დიქიას მომზადებული დახვდა. ახალმა 8-მეტრიანმა დამბამ ქალაქის წყალდიდობას გადაარჩინა, თუმცა ქალაქის გარეუბნები მაინც დაიტბორა. 37 წლის ჩეხ მამაკაც ხელოვნური გული აქვს. კარდიოქირურგმა ავთვისებიანი სიმსივნით დაავადებულ პაციენტს გულის ნაცვლად ორი ტუმბო ჩაუდგა, რომლებიც გულის კუნთის ფუნქციას ასრულებენ. ტუმბოების ხელზე გარედან მიმაგრებული ბატარეების ხარჯზე მუშაობს. იაკობ ჰალიქსი ახალი გულით თავს კარგად გრძნობს და დონორს ელოდება. Já jsem se rozhodl, že prostě budu bojovat a běžný den se skládá vlastně... Tak mohu tu líko, tu mce schu ak zárm konda. Sím si unit dávate bůl, spolu ejtic li si co sklem konda dar čenili. Zola gada učujte. Sche uli zvele burat funkcionire, spolu guli se mada půl si agar maks. Es ejta da ti gan schu aba, schu am chryuky džamteli adamiani vytvar. Takhle event, takže je to...
Same potcoli Azia și Midis, Britanetis dedoplis iubile stand-up și rebit Katie de Williams, Singapore, Malaysia, Solomon, Iskunzul, Epsa de Tuvalu, Secovien. Nahurat opțial revizit, scrat greșca axeldeba, Britanul tradiției, cartofa stanertat, Katie de Williams, Masmit, Leptan, Kolmuk, Medebaza, Cisaureben. Tatuali Reben, Nagza, Epsa, Botanicul Bagheb, Suka, Gadet, Cotilierom, Singapore, Botanicul Bagheb, Orchidee, Iserter, Sahel, Baskaitis de Williams, Sahel, Darkmeven. Susta Damovi, Bagheb, Lady Diana, Sahelovis, Orchidee, Scharovs, Prince, Ma, Charles, Mada, Lady Diana, Mazieși, Atasras, Otmut, Stetram, Să-l simt exaurez.